სახელი და გვარი ლიკა ქავჟალაძე. დაბადების ადგილი ქალაქი თბილისი. ოჯახური მდგომარეობა: მყავს ქმარი, შვილი. არ ცხოვრობ ცალკე. ცხოვრობ დედამთილთან, მამამთილთან ერთად და დედამთილის დედასთან ერთად. ზოგადად ორი დედამთილი მყავს. ცოტა რამ თქვენი ოჯახის წევრების შესახებ. ყველანი არიან ძალიან აქტიურები, შრომის მოყვარეები და ძალიან საყვარლები. თქვენი ძირითადი პროფესია. ჩემი ძირითადი პროფესია იყო მუსიკა. რადგან ძალიან დიდ დროს ვანიჭებდი მუსიკას, ბავშვობაში მეგონა რომ ვიქნებოდი პიანისტი, მოქმედი. მაგრამ მე გამიტაცა კინომ, ასე ვთქვათ, და უფრო კინო გახდა ჩემი პირველი უფრო საყვარელი პროფესია. როდის და როგორ მოხვდით კინოში? კინოში მოხვდი ძალიან პატარა ვიყავი, 12 წლის ვიყავი რომელიღაც სპექტაკლზე. და იქ მოვიდა რეჟისორის ასისტენტი და დამპატიჟა ფილმში. ეს ფილმი იყო შადრევანი. თემო ბაქრაძემ გადაიღო და აი ამ ფილმში ვითამაშე პირველად. თქვენი საყვარელი როლი? ჩემი საყვარელი როლი არის, აი ახლა ახალი ფილმი გამოვიდა, ჩაპული სული, და აი ეს როლი მომწონს ამ ფილმში, მიუხედავად იმისა, რომ ყველა ნადრისხეს ლაპარაკობს. რა არის სილამაზე? მე მიმაჩნია, რომ სილამაზე არის ახალგაზრდობა. გაიხსენეთ ნატვირთხაზე მუშაობის პროცესი. ძალიან ძნელი იყო ნატვირთხაზე მუშაობის პროცესი ფიზიკურათაც და ასე ვთქვათ, თვითონ მუშაობა იყო ძალიან ძნელი, იმიტომ რომ პირველი როლი იყო ესეთი სერიოზული, ბევრი რეპეტიციები მქონდა. ბოლო სცენა მახსოვს ძალიან კარგად, იმიტომ რომ ვიყავი ყოველ ერთი ორი თვის განმავლობაში ვიყავი სულ ტალახში და ტალახის გემო ძალიან კარგად ვიცი. ყოველ დღე ბანაობდი და ყოველ დღე სულთა ისე ტალახში გორაობდი. აი ეს უბრალოდ მესროდნენ ამ ტალახს და ისე წყალში, მე ისე დილით ამ ტალახში და ასე შემდეგ, ორი თვის განმავლობაში მარტის თვეში, კახეთში. თქვენთვის მისაბაძი მსახიობი, ჩემთვის მისაბაძი მსახიობი არის მერილ სტრიპი. ქალებიდან გითქვამთ თუ არა უარი რომელიმე როლზე, თუ გითქვამთ რატომ? ძალიან ბევრ როლზე მითქვამს უარი. ოჯახური პირობების გამო ვერ ფახტებოდი, ხანსად იყო გადაღება, ხანსად. ძალიან ნანობ. რეჟისორი, რომელთანაც მუშაობას დიდ სიამოვნებას განიჭებ. იცით, გუგული მგელაზე ასაკვირველია, მაგრამ მე უფრო მანიჭებს ჩემი მუშაობა, ვიდრე რეჟისორთან მუშაობა. როლი, რომელსაც ოცნებობთ. მე მინდა განასახიერო მუსიკოსი კინოში. ამჟამად ხართ თუ არა დაკავებული რომელიმე როლზე? ეხლა მაქვს შინჯები, შეიძლება ითქვას ესე, გერმანელებთან. და მაქვს კონტრაქტი, უნდა დავდო და უკეთ მოლაპარაკებებს მივდივარ ვილნიუსში. ყველაზე დიდი წარმატება თქვენს ცხოვრებაში? ყველაზე დიდი წარმატება იყო ჩემ ცხოვრებაში, რომ 16 წლის ვიყავი და მე და თენგიზ აბულაძე წავედით დიდ ფორუმზე, ეს იყო ირანში, კინოფესტივალზე. რას თხოვდით ნატვირთხეს? ამის შესაძლებლობა რომ ჰქონდეთ, რომ იყო ბედნიერი, ჰქონდეს ბევრი ფული, ყველაფერს კარგს.
რა მომბესრად, რა მოგენატრად. მომბესრა თავისუფალი დრო და მინდა ბევრი ვიმუშაო. რას იძნელებს აწყდება არაპროფესიონალი მსახიობი გადასაღებ მოედანზე? ჯერ ესეთი მე არაფრი რომ მე არაპროფესიონალი ვარ. იმიტომ რომ პროფესიონალიზმი არის ის, როდესაც სულ მუშაობ და მე 12 წლიდან აი მაქს 34 ფილმი გადაღებული და ამიტომ მე არაფრი რომ მე არავარ პროფესიონალი. თქვენი აზრით რა ბუნებრივი მონაცემები უნდა გააჩნდეს კარგ მსახიობს? კარგ მსახიობს უნდა ჰქონდეს სილამაზე, ნიჭი, მომხიბვლელობა. ცოტა რამ თქვენი ხასიათის თავისებურებებზე. თავისებურებებზე, იცით, არ დაკვირებულა ჩემ თავისებურებებზე. ყოველ შემთხვევაში არ მიყვარს ვიყო მოწყენილი. რა თვისებებს აფასებ ადამიანში? ადამიანში ვაფასებ ერთგულებას. ხარ თუ არა ოპტიმისტი? ხან ვარ ოპტიმისტი, ხან არა. როგორ ატარებ თავისუფალ დროს? ადრე ძალიან დიდხანს დავდიოდი ბასეინზე და ცურავდი. ეხლა ვაპირებ ბავშვის ბასეინზე წასვლას და ვარჯიშის დაწყებას. ცოტა რამ თქვენი მეგობრების შესახებ. ყავს ძალიან ბევრი მეგობრები, სხვადასხვა პროფესიის, სხვადასხვა სამი მსახიობი მეგობრები არ ამყავს. ისე ახლობლები არ ამყავს. რა გზნობა გეუფლებათ ფილმის პრემიერის დროს? ფილმის პრემიერის დროს მეუფლება სიხარული. რას უწოდებთ გენიალურს? გენიალურს უწოდებ, იცით, ძალიან ბევრი რაღაცის მოშერება გენიალურში, მაგრამ ყველაზე მეტად გულწრფელობას, ბუნებრიობას. თქვენი გატაცება. ჩემი გატაცება არის კინო. რისი გეშინიათ ყველაზე მეტად უსიამოვნებების? რა როლს თამაშობს რელიგია თქვენ ცხოვრებაში? რელიგიური არ ვიყავი, რაც გარდამეცვალა დედა, შემდეგ გავხდი. ყოფილა თუ არა თქვენი პირადი ცხოვრება ჭორების თუ მითქმა-მოთქმის საგანი? როგორ რეაგირებთ ასეთ შემთხვევაში? ძალიან ბევრჯერ ყოფილა და ძალიან უსიამოვნო, ძალიან მტკენს გულს. იღებთ თუ არა მონაწილეობას ქვეყნის საზოგადოებრივ ცხოვრებაში? გასართობ თუ შოუ პროგრამებში? იცით რა, ჩემთვის შოუ თავაზებია შოუ პროგრამებში მუშაობა, მაგრამ რაღაცნაირად არ ამეწყო, არ ვიცი, თითქოს ჩაიშალა თუ რაღაც სხვანაირად მოხდა, არ ვიცი. ხანდახან დეჩემ მირჩევდა რომ არ აღიც შენთვის, რომ შენი ამპლო არ არის. რა შეფასებას მისცემს მსახიობ ლიკა ქავჟარაძეს? რა ვიცი, აბა, ეს ალბათ ხალხმა უნდა განსაჩოს. ადამიანთან კონტაქტის დროს რა არის ყველაზე მთავარი? გულწრფელობა. რა შეცვლით თქვენ ცხოვრებაში, ეს რომ შესაძლებელი იყოს? ალბათ ჩავაბარებდი უცხო ენებზე, ინგლისურზე. გაქვს თუ არა საქართველოს ფარგლებს გარეთ ცხოვრების სურვილი? კი მაქვს, შემ ოჯახთან ერთად. დღეში რამდენ საათს უთმობ საკუთარ თავს? საკუთარ თავს ადრე უთმობდი ძალიან ბევრს, ეხლა ძალიან ცოტას. რატომღაც. რა შეფასებას მისცემთ დიასახლის ლიკა ქავჟარაძეს? მე დიასახლისი, კარგი დიასახლისი ვარ, შემიძლია საჭმელების გაკეთება და მუშაობა. მაგრამ ჯერჯერობით არ მიწევს, იმიტომ რომ ჩვენ ერთად ცხოვრობთ, ახლა გადავდივართ ცალკე ბინაში და უკვე ესე ვთქვათ მომიწევს ყველაფრის გაკეთება. მოკლედ გეგმების შესახებ. აი ახლა 19-ში მივდივარ ვინიუში გადაღებებზე. ერთი წუთი იმისთვის, რომ მიმართოთ ყველას. გისურვებთ ბედნიერებას.